კიდევ ერთი კრიტიკა ქართული ჟურნალისტიკის მიმართ, რომელიც ბიძინა ივანიშვილის სახელს უკავშირდება. ყოფილი პრემიერის მიერ დაფუძნებულმა არასამთავრობო ორგანიზაციამ მოქალაქემ გუშინ სპეციალური განცხადება გაავრცელა, სადაც კრიტიკის ობიექტი ცნობილი სახეები და ჟურნალისტები არიან. რომელ ჟურნალისტებს და რა შიზდებს ბრალს ბიძინა ივანიშვილი? თემას ლელა გოგოლაძე განაგრძობს. ნინო მართალია არასამთავრობო ორგანიზაცია მოქალაქის მიერ გუშინ გავრცელებულ განცხადებაში დაკონკრეტებული არაა თუ რომელ გადაცემასა და საზოგადოებისთვის ცნობილ პიროვნებაზეა საუბარი, თუმცა წერილში მოყვანილი ციტატა ბიძინა ივანიშვილმა ცუდად იცის თუ რა არის დემოკრატია და დემოკრატიული ინსტიტუტების გაძლიერება ემთხვევა მედია ექსპერტ იან თაძის განცხადებებს, რომელიც მან 13 ივლისს ვახოს ანაიას გადაცემა რეპორტაჟის ეთერში გააკეთა. ბიძინა ივანიშვილის მიერ დაფუძნებული ორგანიზაციის წერილში ნათქვამია, რომ გადაცემის წამყვანმა სტუმარს არ მოთხოვა აეხსნა თუ რას გულისხმობდა და რა საფუძველი ჰქონდა მის ამ განცხადებას და ასევე შემდგომ საუბარია მედიის როლზე დემოკრატიის განვითარებაში. სწორედ მედიის მიმართ გამოთქმულ კრიტიკას მოყვა გამოხმაურებები დღეს საზოგადოებაში. საპასუხო განცხადება გააკეთა იან თაძემაც, რომელიც ამბობს, რომ ბიძინა ივანიშვილის მიერ მედიის კრიტიკამ გარკვეული ტენდენციის ხასიათი მიიღო. მე ვამბობდი, რომ ამ პროგრამამ შესაძლებელია მოიზიდოს მაყურებელი და მის მიმართ ნდობა გაზარდოს ან პირიქით შეამციროს, მაგრამ ვერ ვხედავ მე კი როგორ უნდა გაზარდოს დემოკრატიული ინსტიტუტების მიმართ ნდობა ესეთმა გადაცემამ. მნიშვნელოვანია ის, რომ კრიტიკა არ იყოს მუდამ ერთი მიმართულებით. მე მგონია, რომ დრო არის უკვე, რომ კრიტიკის მიმართულება შეიცვალოს, ანუ აქცენტი გადავიდეს იმ ადამიანებზე, რომლებიც არიან გადაწყვეტილების მიმღები პირები. დღეს ჩვენ ქვეყანაში ბიძინა ივანიშვილის მიერ დაფუძნებული ორგანიზაციის არგუმენტებს იზიარებენ საპარლამენტო უმრავლესობაში. ელისო ჩაფიძე წერილს კორექტ+ უწოდებს და ამბობს, რომ ქართულ მედიაში ეთიკური ნორმების დაცვისა და სიღრმისეული მუშაობის პრობლემა მართლაც არსებობს. რადიკალურად განსხვავებული მოსაზრებებია საპარლამენტო უმცირესობაში. ჩირო თაქთაქიშვილი ჟურნალისტური საქმიანობაში უხეშ ჩარევაზე საუბრობს და ამბობს, რომ ეს ბიძინა ივანიშვილის მხრიდან მედიის უხეში კრიტიკის პირველი შემთხვევა არ არის. ეს პრობლემები ჩვენც გვაწუხებს, მე როგორც მედიის წარმომადგენელს მაწუხებდა თავის დროზე. ეს გახლავთ ეთიკურობის საკითხი, ეს გახლავთ კანონმდებლობის დახვეწის საკითხი, ეს გახლავთ ანალიტიკური გადაცემების სიმცირის საკითხი და ვფიქრობ, რომ თითოეული ჩვენთაგანისათვის ეს არის მნიშვნელოვანი პრობლემა. ბიძინა ივანიშვილი არ არის არასამთავრობო სექტორის აქტორი, ის არის ჩვეულებრივი სახელმწიფოს მმართველი, ოღონდ ისე, რომ მათ არავითარი პასუხისმგებლობა არ აკისრია. მისი მხრიდან მედიის კრიტიკა სხვა არაფერი არ არის თუ არა მუქარა და ზეწოლა მედიას საშუალებებზე და ჩარევა მათ სარედაქციო საქმიანობაში. არასამთავრობო ორგანიზაცია მოქალაქის სახელით განცხადება აღმასრულებელმა დირექტორმა ნიკოლოზ ჩხეტიანმა გაავრცელა. როგორც წერილის დასკვნით ნაწილშია ნათქვამი, ციტირებას ვახდენ, მედიისა და საექსპერტო წრეების მხრიდან ტირაჟირებულმა ან მიზანმიმართულად დამახინჯებულმა განცხადებებმა შესაძლოა საზოგადოებას დამახინჯებული წარმოდგენა შეუქმნას დემოკრატიის რაობაზე. როგორც საპარლამენტო უმრავლესობაში ამბობენ, ბიძინა ივანიშვილი ქართველი ჟურნალისტებისათვის მედია ტრენინგების ორგანიზებას გეგმავს.